ჩვენი გადაცემა გრძელდება და ფოცხიშვილების ნაციონალური ბალეტი მეტეხი ახალი საღამოსთვის ემზადება. ჩვენი ჟურნალისტი იმყოფება მათთან ერთად და მეტ ინფორმაციას მოგვაწოდის. დღემშვიდობისა ქეთი ღამბაშიძეა ჩვენთან უკვე ხაზზე. მოგესალმებით ქეთი. მოგესალმებით დღემშვიდობისა. ქართული ცეკვის სამყაროში ზაფხულის სეზონი აქტიურად გრძელდება, იმიტომ რომ ფოცხიშვილების სტუდია, როგორც აღნიშნეთ, სოლო კონცერტისთვის ემზადება. ბოლოს არეპეტიციო ნომრები მიმდინარეობს ახლა დარბაზში და სწორედ რეპეტიციის დროს შემოვეჭერით ჩვენ ბავშვებს, ისინი თითოეულ ნომერს განსაკუთრებულად ხვეწენ და ქმნიან მაქსიმალურად განსაკუთრებულ განწყობას მაყურებელთან შესახვედრად. დეტალებზე დავით ფოცხიშვილი ისაუბრებს. მოგესალმებით ბატონო დავით. მაყურებელს დასრულიად საქართველოს. პირველ რიგში აუცილებლად უნდა გკითხოთ, მე ვთქვი სოლო კონცერტი. ამ კონცერტს ქვია სოლო, რატომ და რა იდეაა? სოლო ეს ტრადიცია ქართული ცეკვის ჩვენი მნიშვნელოვანია და ამ ტრადიციაზე აგებული გვაქვს სხვადასხვა თანამედროვე ხედვით შექმნილი ცეკვები. ჩვენი პროგრამა ყოველთვის განსხვავდება ყოველ წელს. მთლიანად შეიძლება არ ვცვლით თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ ბავშვებთან მაინც რთულია, მაგრამ ნელ-ნელა ვაკეთებთ ამ ყველაფერს, ვანაცვლებთ ახალ ნომრებს, იქ მუსიკებს, ძალიან ბევრი ისეთი ახალი სიუჟეტი მოვიტანეთ. და არც ერთი კონცერტი ჩვენი არ გავს ერთმანეთს ფაქტიურად თავის სცენოგრაფიით და სრულიად თავიდან ბოლომდე. ყველაზე პატარა რა საკის გყავთ, იმიტომ რომ პატარა ბავშვებიც შევნიშნე აქ, რომლებიც ემზადებიან ასევე ამ დიდი კონცერტისთვის და დიდ სცენაზე გამოსასვლელად. სრულიად პატარა 8 წლის, 9 წლის ესეთი ბავშვებიც გყავს ლონებით. თუმცა რთულია პროფესიონალურ დონეზე 6 წლის და 7 წლის ბავშვმა იმ დონეზე იცეკვოს, რასაც ჩვენ ვთხოვთ. რას ნიშნავს თქვენთვის განსაკუთრებით ახალგაზრდების დაინტერესება ქართული ცეკვის მიმართ? პირველ რიგში დავიწყებდი, მაინც ტრადიციიდან დავიწყებდი. შემდეგ მოდიან ბავშვები ჩვენთან და ყველგან, სადაც ქართული ცეკვაა და სადაც მუსიკა ისმის ქართული, მე ვფიქრობ, რომ ყველა ქართველი ესე უნდა ფიქრობდეს და ესეც არის. მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, პირველი ტრადიცია, შემდეგ სწავლობენ ძალიან ბევრ ამას, მეგობრობას, სიყვარულს, ურთიერთობას, გოგოებთან ურთიერთობას, გატანას, დაცვას და ასე შემდეგ. ბევრ ამას სწავლობენ ისე ავტომატურად. შეიძლება პროფესიონალურ დონეზე ყველა დიდ სცენაზე ვერ აღმოჩნდეს და ვერ გახვეს ქართულ ცეკვას, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ქართულ ხასიათს გამოიმუშავებენ. რახან მსოფლიო მაღიარა ქართული ცეკვა ერთ-ერთ საოცრებად, ასე ვთქვათ, ასე დავარქვათ და ასეც არის. ქართული ცეკვა, მე ვფიქრობ, ერთ-ერთი ფენომენია მსოფლიოში და ეს ტრადიცია სხვა ქვეყნებს რო კონდეს დამერწმუნეთ, რომ უფრო კიდევ და კიდევ წინ იქნებიან რაღაც. საქართველოს ეს ტრადიცია გვაქვს, ქართული ცეკვა არის როგორც ოქრო, ბრილიანტი და მთელი მსოფლიო ტაშს უკრავს. რა ვიცი, მე მთელი მსოფლიო მოვიარე, ჩვენი ოჯახი მამაჩემიდან დაწყებული 50 წელი სცენაზე. მე არ მეგულება ადამიანი მსოფლიოში, ვინც ქართულ ცეკვას ესე უემოციოდ გაატარებს. რას ეტყოდით პატარებს, რომლებიც ოცნებობენ დიდ სცენაზე მოხვდნენ? პირველ რიგში მაინც ნიჭის მერე მოდის შრომა. შრომა თუ ნიჭი, ნიჭიც არის და შრომაც. მე ჩემი გამოცდილებიდან ვიტყვი, რომ შრომასაც ძალიან დიდი შედეგი მოაქვს და შემდეგ რაღაცას კიდევ უფრო მეც სწავლობენ და უფრო მეტი ხარისხი მოდის. აი ორივე ერთად თუ არის კარგია. რაც უფრო მეც იშრომებენ, ეს ყველაფერში გამოადგებათ. სწავლაშიც აქ დისციპლინაა რა, აი ეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას, რომ ცეკვაში თვითონ ქართულ ცეკვაში ეს თვითონ დეოს რაღაცა უხილავი კოდი, რომ აი დისციპლინა მოყვება და ვინც დარწმუნებული ვარ და ვიცი, რომ კარგად ცეკვავს და აი ამ დისციპლინას მიყვება, ყველა სფეროში წარმატებულია. რომ ვუთხრათ კიდევ ერთხელ მაყურებელს, როდის და სად შეიძლება მოვიდნენ და ნახონ ეს კონცერტი? 30 ივნისი გრიბოედოვის თეატრი 8 საათი. პირდებით, რომ ყველა გაოცებული და გახარებულები ნასიამონები. ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ ბავშვები, რომლებიც ახლა
დაგემშვიდობებით სწორედ მათი ცეკვით ნახავთ რამხელა ისტორიას ყვება თითოეული მათგანი. წინა წელს გინესის რეკორდი დაამყარა ჩვენმა ანსამბლმა მილანში მსოფლიო ტაშს უკრავდა ამ ბავშვებს და სოციალურ ქსელშიც არის ეს პირები და მე მგონი პირველი ანსამბლი ვარ საქართველოში რომელმაც გინესის რეკორდი დაამყარა და დღეს სხვათაშორის ეს ბავშვებიც ეკავენ აქ. კიდევ ერთხელ გისურვებთ წარმატებებს და 30 რიცხვში თითოეული მათგანი დარწმუნებული ვარ სწორედ ცეკვით მოუყვება თავიანთ ისტორიას იქ მსულ მაყურებელს და მე სწორედ ერთ-ერთი საკონცერტო ნომრით უნდა დაგემშვიდობოთ და გიტოვებთ ანსამბლის მიერ შესრულებულ ცეკვას. მადლობა კეთი, კეთი დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში დაგემშვიდობებით.